ეროვნული ცეკვების ფედერაციის ორგანიზებით კულტურულ შემეცნებით საღამო გამართება თემაზე ჩვენი სტუდიის სტუმრები საუბრობენ ეროვნული ცეკვების ფედერაციის პრეზიდენტი ბატონ ნინო დარახველიძე, ისტორიკოს ქართული საბრძოლო ხელოვნების ხრიდოლის პრეზიდენტი ბატონ ნინო უნჭერბიშვილი და ფესტივალის მონაწილე და ჩვენთვის და თქვენთვის კარგად ცნობილი უნჭერესი მომღერალი მარიამ ბირვავა გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმრები. დილამშვიდობისა. Dacă mă dăvă rom, chiar cine gădat semis tu umbră. Mă dăvă tu când mă zăvist. Mă dăvă. Să interesă culturul și mete nevit săgam o zonă vișa vorat romel cukre mă vaccinat mă curebel seronul cerobis federații s organizează cu cedri bai săgam o rodista sat gai martebă detalii bise să cred rom guam put mă curebel. Didi mă dăvă mă zăvist tuis. Es festivali dar sta oriata sot sta orcels cine cels ceva tare sta didi mă zone ba daim să curat cel sucu e gahta sandriani or sam da ot ivnis ce dar de ba pesobi da prtebi. Orivnis Quaks, Espanuri Cekuis Masterclassi, romelsats gauzgveba Espaneli Mocekuave Elena Bevzi, Shabats gaimarteba Khridolis Masterclassi, romelsats Batoni Nukritsa aiqvas, kholo Kuiras Propkavshirebis Kulturis Tsentrshi gaimarteba Gala Koncerti, sadats Mariam Biguava miigebs monatsileobas da svadasva ansamblebi, rogorts vokaluri, aseve koreografiuli ansamblebi. Diek, Baton, tkven minda kitkhot, ramdenad mishnolovania tkventvis am საღამოში ჩართვა და ზოგადად ასეთ საღამოებში მონაწილეობის მიღება, რას გაძლევთ თქვენ, რას გაძლევთ თქვენს მოსწავლეებს, ამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი სახის პროექტებში და საღამოებში მონაწილეობის მიღება. Ამ შემთხვევაში და ამ სახის პროექტებში უფრო ჩვენი მიზანი არის ხოლმე რომ ის საქმე, რასაც ჩვენ ვემსახურებით, ქართული მხედრული ტრადიციების აღორძინება, თვითონ ხრიდოლის საბრძოლო სისტემის გავრცელება და ასევე რაც ხრიდოლისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია ქართული ტრადიციების შენარჩუნება, ყველგან სადაც კი არსებობს რაღაც სახით ქართული ტრადიცია და თუ ისადმე არსებობს ეს არის ქართული ქორეოგრაფია, იმიტომ რომ ქართული ქორეოგრაფია ერთგვარად გადმოსცემს ქართულ საქციელს, ქცევას, სულს და სამწუხაროდ აი ჩემი თვალებიდან არა ქორეოგრაფის მიერ დანახული ხშირად არის შემთხვევა, როცა ხედავ, რომ ქართული ცეკვა აცდენილია იმას, რომელიმე ანსამბლის მიერ წარმოდგენილი ქართული ცეკვა აცდენილია იმ ტრადიციას, რასაც უნდა აგრძელებდეს. Და ამიტომ, როდესაც ჩვენ ასეთ ამ სახის ღონისძიებებზე გვიწვევენ და განსაკუთრებით, რასაც ვამბობ, ნინო არის ამის დამცველი განსაკუთრებულად, როდესაც ასეთ იმაზე გვიწვევენ, დიდი სიხარულით ვთანხმდებით, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ თუ კი რამ ჩვენ მოგვიგროვებია, შეგვინახავს როგორც მხედრული ტრადიცია, როგორც ქართველი კაცის ქცევის წესი, მით უმეტეს ქორეოგრაფიაში ეს საკმაოდ არის წარმოდგენილი ყველაფერი ეს, თუნდაც მხედრული ტრადიციები, თუნდაც საქციელი, ვცდილობთ რომ ჩვენ ეს ჩვენი მოგროვილი მასალა გადავცეთ და გავაცნოთ. Და ეს ამ ღონისძიების ძირითადი მიზანი სწორედ ის არის, რომ გარკვეული ცოდნა მისცეს, გარკვეული ცოდნა გაიცვალოს ერთმანეთში და ჩვენ დიდი სიამოვნებით დავთანხმდით ამბოზე. ჩვენ ამ ხრიდოლს აქვს, გარდა იმისა, რომ საბრძოლო ხელოვნება, აქვს თავისი მხედრული კოდექსი, რომელიც ამ საქციელს განსაზღვრავს. Და შემთხვევით არ არის ხომ თქვენი ხრიდოლი, რომ იქნება წარმოდგენილი ამ საღამოზე, რაღაც კონკრეტულ ელემენტებს შეიცავს, ხომ? ქორეოგრაფია, ქორეოგრაფიასთან კავშირში. ხო, ნუ თვითონ ქორეოგრაფიას აქვს ქართული, ყველაფერი ქართული რაც არის ქორეოგრაფიაში გარკვეულწილად არის ეს გაერთიანებული. ამ შემთხვევაში არა მარტო საბრძოლო ხელოვნება უშუალოდ, იმიტომ რომ იქ ქართველი ქორეოგრაფი ფარსაც ხმარობს, ხმასაც ხმარობს, ის ასრულებს გარკვეულ მოძრაობებს, იქ ჩანს დამოკიდებულება ქალისა კაცის მიმართ ან კაცისა ქალის მიმართ. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია ხრიდოლისთვის და ამიტომ ჩვენ პირიქით ჩვენ გვაქვს ხოლმე სურვილი, რომ რამენაირად ჩავერთო და გამოადგეს ჩვენი საქმე ქართულ ქორეოგრაფიას და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ. მარიამსაც მინდა ვკითხო, უამრავი ფესტივალის კონკურსის გამარჯვებული ხარ არა მარტო საქართველოში, მის ფარგლებს გარეთაც. თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ამ საღამოში მონაწილეობის მიღება და რას გაძლევთ ეს პირველ რიგში გზრდით თუ არა შემოქმედებით და კარიერაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ყოველ ჯერზე სიამოვნებით ვთანხმდები და მიხარია, როდესაც ასეთ ღონისძიებებში მიწვევენ. Რა თქმა უნდა, დიდ გამოცდილებას მატებს და
când urt va tăria ertgoare, îmi tot vorom tăliam siemonevs, ca să cutrebit ma corebliți în așe singura da, altuși tidi siemonevit, vigeb xame monatilor. Ca uitați, nu să mă odorgem de zeci de ani, ithod, mom de unul cel mai bun, în asta arșie să zrebeli atuara, mi se cânsa zgura tu, rătematic este cineva, mom de unul să gămu ebi, vin mi greben, mașii monatilor, băs, cel uzuri atuara, este unul cel mai sărgan, să zgura tu, vin caut greg mașinom, monatilor, mi gos, vom avut cel mai bun. Ჩვენი ფესტივალი ფიქრობ გახდება ტრადიციული და ყოველწლიურ სახეს შეიძენს. Შევეცდებით ყოველ წელს სიახლე შევთავაზოთ ჩვენს გულშემატკივარს, თუმცა გარკვეულწილად ჩვენი გზა უკვე არჩეული გვაქვს. Da, გარდა იმისა, რომ ხელოვნების და კულტურის სფეროს მოვიცავთ, ჩვენ წინა წელს გვქონდა ექიმების ტრენინგი პედაგოგ ქორეოგრაფებისთვის, რომლებიც ასევე მნიშვნელოვანი იყო ეს ცოდნა მათთვის. Და ვფიქრობთ, ფესვები და ფრთების გარდა სხვა პროექტებს გავაკეთებთ, სადაც პედაგოგ ქორეოგრაფებს გავაცნობთ ისეთ მნიშვნელოვან ცოდნას, რომელიც მათ გამოადგებათ ბავშვებთან ურთიერთობაში. Ეს შეიძლება იყოს პირველადი დახმარება, ტრავმების თავიდან აცილება. Da, ასე შემდეგ. Ასე რომ წინ ბევრი გეგმა გვაქვს, მარიამთან ერთად გვაქვს ძალიან ბევრი იდეა, სხვადასხვა ანსამბლებთან გვინდა კოლაბორაცია, სიმღერის და ცეკვის ერთად ისე შეთანხმება და გაკეთება, რომ ეს მაყურებლისთვის იყოს საინტერესო. Ასე რომ ზაფხულში დასვენების შემდეგ ახალი ძალებით დაუბრუნდებით ჩვენს მაყურებელს. Და ჩვენი საუბრის ბოლოს Patron Nucrista, Maria Miscarda, ideea vertical și vaccinat, informații este ușor să mă corebă, sunt mii reben, Slemandel, Salamoze, Monetele Obas, Rodista, Sadra, Imarteva, Romit Sodne, da, usurat, gestul nou, nici să-ți zic, vă bec nemat. Dia, cam acum au rubas, acum au Didia, pact obrivat, registrația ta strule bulia, cu etunța, mi virepția mea, ne vid, oelam survos, visat sunt acest proiect și chartua. Ati ansamblirea monatilobas, cuiris gala concerte, cuiras propkavshirebshi gaimarteba chveni gala concerti, ra chexeba paraskevis da shabatis aktivobebs. Didi madloba minda gadauhado studia Vortex, romelmats dagvitmos sivrce chveni masterklasebistvis. Da ase ugrmesi madloba minda gadauhado Tbilisis merias, romelits qolotvis gvidgas gwerchi da khels gvitsqobs mskavsi proektebis ganxortsilebashi. Visat surs monatilobis migeba sheuzlia dagvikavshir ჩვენი კარი ყველასთვის ღია და ვუმასპინძლებთ ყველას დიდი სიხარულით. Ასევე მინდა დავსწინო, რომ კვირას ველოდებით ბევრ პრემიერას, ბევრი ნომერი იქნება წარმოდგენილი, რომელიც შეიქმნა სპეციალურად ამ ფესტივალისთვის და ამ დღისთვის. Და ასევე სიურპრიზად ესპანელი მოცეკვავე გვთავაზობს თავის ნომერს, რომელიც ჩვენი ფესტივალისთვის დადგა და ასევე იქნება წარმოდგენილი. დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო საღამო იქნება და დიდი სიამოვნება ელოდება თქვენთან მოსულ სტუმარს. Დიდი მადლობა, რომ ყავთ ჩვენ სტუდიის უმრავლეს წარმატებებს გისურვებთ და გამშვიდობებით შევახსენებთ მაყურებელს ეროვნული ცეკვების ფედერაციის პრეზიდენტი ქალბატონ ნინო დარახველიძე, ისტორიკოსი ქართული საბრძოლო ხელოვნების ხრიდოლის პრეზიდენტი ბატონ ნიკრიმ ჭედლიშვილი და ფესტივალის მონაწილე და ჩვენთვის კარგად ცნობილი უნიჭიერესი მომღერალი მარიამ ბირვავა იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები და მარიამ ბირვავა სწორედ შეგვისრულებს ძალიან საინტერესო ამას სიმღერას რა დავწერ ჯადოსნურ მიკროფონს აუცილებლად უნდა შეგვისრულოს ისე ვერ გაუშვებთ ჩვენი სტუდიიდან თქვენ კი დაგემშვიდობებით ამ საათთან ხელის განმავლობაში თქვენთან ერთად გეგინე მსწორიძე ვიყავი ყველა მშვიდობიან წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ ხვანდე დაგემშვიდობებით Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.
Sure.